მოგესალმებით, პოპსპორტი აგრძელებს ინტერვიუების სერიას. დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოს ნაკრების ფეხბურთელი გურამ კაშია. გურამ, გამარჯობა, მიხარია რომ ვაქ ხარ. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. პირველი კითხვა იქნება ესეთი, ცოტა 10 წლით უკან მიმოგზაუროთ, დაუბრუნდეთ შენი ევროპული კარიერის დასაწყისთან და ასეთი კითხვა მექნებოდა თბილისის დინამოდან საქართველოს ჩემპიონატიდან ჰოლანდიაში, ეს top 7 ევროპულ ჩემპიონატში გადასვლა, რამდენად რთული იყო? გაგიჭირდა თუ არა და რა ტიპის პრობლემებს გადააწყდი? რა თქმა უნდა, საქართველოდან გასვლა ძალიან რთული არის, მით უმეტეს ახალგაზრდა ფეხბურთელისთვის. 4 შაბათ ჩავედი და შაბა კვირას უკვე თამაში დაემთხვა და მარჯვენა მცველი დაიმტრა და მარჯვენა მცველის პოზიციაზე თამაშობდი, ამიტომ ცოტა გამიჭირდა ფიზიკურად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა რიტმია იქ, სხვა ტემპი არის საფეხბურთო და დაახლოებით ალბათ 10-15 თამაში დამჭირდა, რომ ფორმაში შევსულიყავი, იმ რიცხვზე გადავსულიყავი საერთოდ. შენ იყავი ალბათ ერთ-ერთი უკანასკნელი, რომელიც პირდაპირ საქართველოსთან წახვედი ევროპაში. რას აბრალებ ამას? აი, რამდენად რეალისტურია დღეს, რომ შენი გზა გაიაროს და რაღაცა ვიტესის დონის გუნდში პირდაპირ საქართველოსთან წახვიდე? ჰოლანდიაში იქ არის კიდე 21 წლისზე უფროსი თუ ხარ, გარკვეული ხელფასი უნდა მოგცეს ჰოლანდიის ჩემპიონატმა, რომ უფლება ქონდეს თამაშის. ეს არის მაღალ თანხასთან ასოცირდება. ამიტომ ძალიან რთული არის ჰოლანდიის ჩემპიონატში მოხდე, როდესაც უკვე 22 წლის ხარ, ეს ერთი. მეორე არის ფეხბურთი იცვლება იქით, რომ ყველა საშუალო ევროპის გუნდს უნდა რომ აღზარდოს ფეხბურთელი ტალანტი და ამის შემდეგ გაყიდოს ტოპ გუნდებში. იგივე ხედვა აქვს ვიტესს, ანუ ვიტესს უნდა რომ ფეხბურთელი აღზარდოს და მიყიდოს აიაქსს. არ ინტერესებიან თუ ძალიან დიდი ტალანტი არ ხარ, მაგალითად ჩაკვეტაძე, საქართველოს დონის ფეხბურთელით არ ამგონია რომ დაინტერესდნენ და ძალიან რთული არის და ძალიან ცუდია ჩვენთვის, რა თქმა უნდა. ჰოლანდიის დიდ სამეულს უფრო გამოვყოფდი აიაქსსა და პსვსსა და დანარჩენ ლიგას შორის რამდენად დიდია სხვაობა? როდესაც ეთამაშები, შეუძლებელია თამაში, ცოტა გაკლდება, აი რამდენად დიდია სხვაობა ამ ლიდერებსა და დანარჩენ ლიგას შორის? რთული მოწინააღმდეგე ვიყავით სამივე გუნდისთვის. ყოველთვის იყო რომ ქულას ვართმევდით, მით უმეტეს აიაქსთან. ერთ თამაშს მაინც ვახერხებდით და ვიგებდით სეზონის მანძილზე და სულ ისე რაღაც ვაბრაზებით ხოლმე ამ ხელა დიდ გუნდებს. ვიტეში ჩვენ მეტი სირთულეები უფრო აუტსაიდერებთან ჰქონდა ვიდრე ტოპ გუნდებთან და სხვაობა დიდი არის. კი, აი როგორ დღევანდელ დღეში, დღეს აიაქსი ჩემპიონთა ლიგის გუნდი არის და ჰოლანდიის ჩემპიონატში დღეს ვერ ვხედავ სხვა მეორე გუნდს, ვისაც შეუძლია ჩემპიონთა ლიგაზე თამაში. აიაქსის საფეხბურთო კულტურა ძალიან ცნობილია, ხო? თამაშის თავისი სტილი, კონცეფცია აქვს. აი რას გრძნობ როგორც მოწინააღმდეგე? რანაირია აიაქსთან თამაში? აიაქსთან ალბათ ყველაზე მთავარი რაც არის, არ უნდა you have to have balls or all to say that თამაში არის, ხო? ანუ ზედმეტი პატივისცემა არ შეიძლება ამ გუნდისთვის, როცა გასვლაზე თამაშობ და ბონი ვილფრიდი რო ყავდა მაშინ ვიტეს, მახსოვს 4 ქულა წავართვით მაშინ და ეგ 4 ქულა დააკლდა საჩემპიონოდ აიაქს, ამიტომ შენი თავის უნდა გჯეროდეს ამსტერდამ არენაზე რო გადიხარ და დაუმარცხებელი გუნდი ნამდვილად არ არის, რაც ჩვენ ბევრჯერ ვქენით და არენაზეც რამოდენიმეჯერ მოვიგეთ, 3-ჯერ ან 4-ჯერ და ერთი თასე გამოაგდეთ, მახსოვს 4-0 მოუგეთ და შანსი არ დაუტოვეთ. განსხვავებული საფეხბურთო კულტურა, PSV ენთოვენი უფრო ძალისმიერი, უფრო კოლექტიური. აი შენ რა სიტყოდი როგორც ენთოვენის მოწინააღმდეგე, რა სამჩნევ მათ თამაში? ყველაზე სირთულეები სხვა თხაზა შორის PSV-სთან ქონდა, ვერაზროს ვერ უგებდით ვიტესი, იმიტომ რომ PSV-ის გუნდია, როდესაც ელოდება მოწინააღმდეგის შეცდომას დაუშვებს განსაკუთრებით ნახევარდაცვაში და მათ შეიძლება ძალიან სწრაფად გოლის გატანა კონჩეტევას. ვიტეს ისეთი გუნდი არ იყო, რომ ვიყავით ჩვენ რომ ახალგაზრდა ფეხბურთელები დაკომპლექტებული და ხშირად უშვებდით შეცდომებს, ამიტომ შეცდომებს არ პატიობდა PSV და ძალიან ხშირად გჭირდა და ბოლო ალბათ ჩემი და 9 წელი იქ ვიყავით, მე მგონი ერთხელ ან ორჯერ მოუგე მარტო PSV-ს 10 თამაშიდან და PSV იყო ყველაზე რთული მოწინააღმდეგე ჩემთვის. ჰოლანდიის ჩემპიონატი ძალიან კარგი ტრამპლინია ხოლმე ბუნდესლიგისთვის, პრემიერლიგისთვის. შენ თითქოს და მოულოდნელად ერთი შეხედვით გადაწყვეტა MLS-ი. რა იყო შენი გადაწყვეტილების საფუძველი? ასაკი და ალბათ ის ბავშვობის ოცნება, რომ ამერიკაში მეცხოვრა, იმიტომ რომ ყოველთვის მიზიდავდა MLS-ი, ყოველთვის დიდი ფეხბურთელები თამაშობდნენ. ჩემი ასაკიც უკვე ხელს მიწყობდა, რომ MLS-ში გადავსულიყავი. ჩემი ერთ-ერთი ალბათ პლუსი არის ის, რომ გასახთელში შემილია ახალგაზრდებს რაღაც ინსპირაცია მიუცე და მეც ეს ენერგიას მაძლევს და
გადაწყვეტილება რომ მივიღე სპორტულ დირექტორთან გასაუბრებისას, სწორედ ესეთი ფეხბურთელი ჭირდებოდა და მეც ესეთი ადგილი მჭირდებოდა, სადაც მნიშვნელოვანი ფეხბურთელი ვიქნებოდი გასახდელში და გამიმართლა ძალიან. რა სხვაობაა MLS-სა და ჰოლანდიას შორის? ან MLS-ის სპეციფიკა რა არის? ევროპაში, იცი რა არის, უფრო ემოციური სპორტი არის. ყავს ფანატები, ფანატიკური სპორტი არის. უფრო ამერიკაში ისე უფრო შოუ არის, ოჯახებით მოდიან სტადიონზე. ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა თქვათ შედეგს არ აქვს. უნდათ რომ სანახაობა ნახონ, უფრო მეტი გოლი ნახონ. მარტივად და მოკლედ რომ იპასუხო, ჰოლანდიაში უფრო რთული იყო თამაში თუ ამერიკაში და რატომ, რა სირთულეები არის? ჩემი აზრით უფრო ამერიკაში მაქვს სირთულეები, იმიტომ რომ ძირითადად თამაშობთ ერთ-ერთზე დაცვაში, ჰოლანდიაში უფრო 4 ცენტრალური 4 მცველი ვიყავით ერთ ხაზზე და სამის წინააღმდეგ თამაშობდით. ეხლა ამერიკის სისტემას საერთოდ სხვა არის, არგენტინის მცველი ყავს ალმეიდა და ის გთხოვს რომ საერთოდ ძალიან დიდ სივრცეში ვითამაშოთ მოწინააღმდეგესთან ერთ-ერთზე. და ჩემი აზრით უფრო მაღალი დონის თავდამსხმელები არიან MLS-ში ვიდრე Eredivisie-ში და ჩემთვის უფრო რთული არის MLS-ში თამაში. არნებიდან სახოსე ორი განსხვავებული კულტურა, ალბათ პატარა ქალაქი და მილიონზე მეტი მოსახლეობის მქონე ამერიკული ქალაქი, ცხოვრებისეული კუთხით რომელს უფრო ეგუები და რა სხვაობა არის შენთვის? სად ამჯობინებდი უფრო ხანგრძლივად ცხოვრებას? კალიფორნიაში უფრო ნელა გადის დღე, ხალხი არ ნერვიულობს, საცობები არ არის. ევროპაში უფრო მოღრუბლულია, უფრო ამინდებიც ცუდი არის, ცივა, უფრო მეტი სახში მიწევდა ყოფნა. კალიფორნიაში უფრო მეტი გარეთ ვარ და ძალიან დიდ სიამონებას მაინიჭებს კალიფორნიის თლიანად ამინდის და გარემოც. გურამ, ესეთი კითხვა მექნებოდა, ამერიკა MLS-ის გარდა ცნობილია თავისი სპორტებით, ამერიკული სპორტებით, კალათბურთის ტრადიციაზე ბევრს არაფერს ვიტყვი, შედაც ნაცნობია ჩვენი გულშემატკივარისთვის, MLS-ი, ბეისბოლი. სან-ხოსეში როგორ იგრძნობა ეს სხვა ამერიკული სპორტების გავლენა? შენ თუ გიყვარს და თუ გულშემატკივრობ და რა სიტყვი საერთოდ ამ თემაზე? სპორტი ძალიან დიდია ამერიკაში, ალბათ შევადრიდი ქართულ პოლიტიკას. აქ როგორც აქტუალურია პოლიტიკა, ისეთია იქ ალბათ ამერიკაში სპორტი. მე არასდროს არ გამიგია იქ პოლიტიკაზე ჩემი გუნდელები ან ვინმე ჩემი ახლობელი იქ ლაპარაკობდეს. განსაკუთრებით უყვართ ამერიკული ფეხბურთი, საერთოდ ჩემი აზრით რელიგიასავითა, იმიტომ რომ ყველა რაღაც პირველი თემა არის, რასაც იწყებენ ერთმანეთ დილას ამერიკული ფეხბურთით, იმან რაკნა, იმან რამდენი პასი გააკეთა, რაც ჩემთვის ვერ გავიგეთ ჯერ წესები კარგად, მაგრამ მინდა რომ ჩავერთო, ჯერ დავინტერესდი მაგ სპორტით. კალათბურთი არის ჩემთვისაც და ვაკოსთვისაც ერთ-ერთი ფავორიტი სპორტი ამერიკაში. ოკლენდის ჩვენთან ძალიან ახლოსა, ეხა სან-ფრანცისკოში გადავიდა ვორიორსი და ძალიან გულშემატკივრობთ, მით უმეტეს აზარო თამაშობ და ჩვენთვის იყო ძალიან მაგარი. ვაკო LA-ის ლებრონ ჯეიმსის ფანი არის და ყოველ დღე რაღაცაზე ვკამათობთ კალათბურთის გამო და საერთოდ ამერიკელებიც ძალიან ხშირად ერთვებიან და კიდე გაგვიმართლა სან-ხოსეს შარკს არის ჰოკეის გუნდი არის ჩვენი ქალაქის გუნდი და ძალიან ხშირად ვესწრებით და ძალიან ჩავერთე ჰოკეიში, წესებსაც ვწავლობ კიდევ, ძალიან საინტერესო სპორტი არის და ყველა ამერიკელი საერთოდ რაღაც სპორტში არის გარკვეული. ფეხბურთი სამწუხაროდ ტოპ 5-ში არის, ალბათ მეხუთე სპორტი არის. დანარჩენი კალათბურთი, ამერიკული ფეხბურთი, ჰოკეი, ბეისბოლი. ბეისბოლზე ერთხელ ვიყავი, მაგრამ სიამონება ვერ მივიღე, ძალიან ძალიან გრძელი სპორტი არის და ალბათ კი იქ მართლა ისე უნდა საჭმელად უნდა მიხვიდე და რაღაცა ოჯახთან ერთად რომ ბევრი სალაპარაკო კონდეს, იმიტომ რომ ეს სპორტი ძალიან ნელა მიდის. ჰოკეი არის ძალიან ბევრი ადრენალინია, კალათბურთიში ძალიან ხშირად იცვლება, თან პაუზებია და დრო გაქვს რომ ილაპარაკო. ფეხბურთიც რა თქმა უნდა, ფეხბურთში 45 წუთი უყურებ, 45 წუთი ისვენებ, 45 წუთი უნდა უყურო, რაც ამერიკელებს ხანდახან არაცხობთ ხოლმე, იმიტომ რომ მათ უფრო მეტი შესვენები მოწონთ. ამერიკული ფეხბურთიც საერთოდ 4 საათი მიდის დაახლოებით, 3 საათი და ექშენი არის მარტო 10-15 წუთი, რაც ძალიან ცოტაა ჩემთვის საყურებლად, მაგრამ ამერიკელებს ძალიან სიამოვნებთ, იმიტომ რომ ჩიტ-ჩატი ძალიან უყვართ ამერიკელებს, ძალიან ბევრს
სპორტის დროს, ივენთის დროს ძალიან ბევრს არჩევენ სპორტს და ეს ამერიკული კულტურა არის საერთოდ. ჩენი ჰოლანდიურ ამერიკული გამოსტილებიდან ხო არ გამოყოფთ? ხა კარლოს ველა თამაშობს, იბრაჰიმოვიჩი თამაშობს, ჰოლანდიაში ბევრ კარგ ფორვარდთან გითამაშია და თუ ვინმეს დაასახელებდი რატომ? აი რა საფეხბურთო თვისებებს გამოყოფთ ამ შენი რთული ოპონენტის? ბოლოს გავიხსენებ, იმიტომ რომ ბევრთან ვითან აკრებში ძალიან მაგარ თავდასხმელებთან მომიწია თამაში. ვინც მე სირთულეები გამიჩნდა, ეს იყო ველა, რომელიც თან სამჯერ ვითამაშე ჩარშან სეზონში, სამივეჯერ საოცარი პერფორმენსი ჰქონდა და უბრალოდ შანსი არ დამიტოვა. ძალიან ძალიან მაგარი ფეხბურთელი, ძალიან მიყვირს რომ MLS-ში არის მარტო და დიდი ფეხბურთი არის თამაშა. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება მცველისთვის? ერთ თვისებას თუ გამოარჩევთ შენი აზრით? ყოველთვის აკონტროლო თავდამსხმელი სად და რა მოძრაობას აკეთებ, იმიტომ რომ ორი მისია გაქვს, როდესაც მოწინააღმდეგე გუნდს ბურთი აქვს, უყურე ბურთს და უნდა უყურო, უნდა აკონტროლო თავდამსხმელი და ეს არის ძალიან მაგარი თვისება მცველისთვის. ერთ მცველს გამოყოფთი, ჩემი ყველაზე ერთ-ერთი საყვარელი მცველია, ეს არის ჩიელინი, რომელიც კიელინის ეძახით მეგონი ხო, კიელინი, რომელიც ძალიან მაგარი მცველია და ახერხებს ყოველთვის იყოს ახლოს თავდამსხმელთანაც და აკონტროლოს ბურთის პოზიცია. თავიდანვე ვიცოდი რომ მცველი იქნებოდი, თუ ეს გზადაგზა მოვიდა ამის განცდა რომ ამ პოზიციაზე უნაკეთო? არა, სახალხო შორის ყველაზე მეტად რაც ფეხბურთში მიყვარს არის გოლის გატანა და მცველობა ალბათ პირველმა მწვრთნელმა დამაყენა, იმიტომ რომ ცოტა პუტკუნა ბავშვი ვიყავი და ესეთ პუტკუნა ბავშვებს ალბათ ჯერ დაცვაში და ბოლო გაჩერება კარებში იყო და ალბათ დამცველად ვივარქე და ამის შემდეგ პოზიცია დამჩა. ჩემი არჩევანი ნამდვილად არის ყოლია საუკეთესო ან საყვარელი მეწყვილე, ვისაც განსაკუთრებით კარგად უგებდი დაცვაში თამაშის დროს? გუნდში უნდა იყოს ორი ცენტრალური მცველი და მათი ბალანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჰოლანდიაში იანარი ყავდა, დღეს ფეინორდში თამაშობს, მემარცხენე ცენტრალური მცველი. ის იყო ნახევარმცველი და დაიწია როგორც ცენტრალური მცველად და მას აქონდა უფრო ბურთი და მე მის შეცდომებს ვასწორებდი ხოლმე ძირითადად, იმიტომ რომ მე ვითვლები იმ ტიპის ფეხბურთელად, ვინც შეცდომებს, სხვისი შეცდომებს ასწორებს უფრო რა. მაგარი შედეგიც ჰქონდა, მე თვალში მე-4-ზე დავამთავრეთ ჰოლანდიის ჩემპიონატში რა ძალიან კაი შედეგი იყო ვიტესთვის და კარგი ანუ ჩემი კარიერის ალბათ პიკში ვიყავი მასთან ერთად. კლუბში უფრო რთულია თამაში თუ ნაკრებში? ახლა დავაკონკრეტებ რას გულისხმობ. აბსოლუტურად სხვა მომზადების ციკლი აქვს ხო ნაკრებს? რამდენიმე დღე იკრიბები წელიწადში რამდენჯერმე? როგორ დაახასიათებდი ამ ორ გამოცდილებას, ნაკრებში თამაში და კლუბში თამაში? კლუბში თამაში ხანდახან ვერ ამოტივირებს, მოტივაცია არ გაქვს. ყოველ კვირა ერთი და იგივე, ხანდახან დაღლილი ხარ, ხანდახან გიწეს 2-3 დღეში თამაში, ეძან ჩოულებაში გადადის და ამ ემოციების პოვნა ძალიან რთულია. ნაკრებში ძალიან ადვილია, სხვანაირი გარემოა ყოველთვის და ჩემთვის ეს არის ყოველთვის ექსტრა მოტივაცია ნაკრებში თამაში და ჩემთვის არის ბევრად იოლი მოემზადო თამაშისთვის ნაკრებში ვიდრე კლუბში. მოკლედ რომ შევაჯამოთ, შესარჩევი ციკლი იყო ეს ჩვენი რეალური დონე თუ უფრო მეტი შეგვილია? ირლანდია, დანია და შვეიცარია ძალიან ღირსეული, შეიძლება სამივე გუნდი უნდა ყოფილიყო თქვა ევროპის ჩემპიონატზე და მე ვიტყოდი ევროპის ერთა ლიგის მოგების შემდეგ ძალიან გაგვიჭირდა დაწყება, ადაპტაცია ისევ იმ ხარისხზე ვერავედით, იმიტომ რომ შვეიცარიის ნაკრები უკვე პირველი თამაში სადაც დავიწყეთ, მახსოვს ძალიან ძალიან დიდი სირთულეები ჰქონდა მეორე ტაიმში განსაკუთრებით და ამის შემდეგ უფრო იცი რა არის, ალბათ ვიცოდით უკვე რომ ძალიან რთული იქნებოდა ამ ჯგუფიდან გასვლა. ამ სამი ოპონენტიდან დანია, შვეიცარია, ირლანდია, რომელთან იყო ყველაზე უფრო რთული თამაში და რატომ? შიგნიდან რა შეამჩნიე? ჩემი აზრით შვეიცარიის ნაკრები იყო ყველაზე კარგი ნაკრები. შიგნიდან თავიანთი სისტემა, სამი ცენტრალური მცველი, გამოყოფთი მეკარეს, რომელიც შეტევებს ძალიან მაგრა იწყებდა, ბურთს არ იგერიებდნენ. ჩვენ ვთილობდით რომ პრესინგი გვეთამაშა და 10-დან ალბათ 7-ჯერ გამოგვიცვრნენ და ესეთ გუნდებთან ძალიან დიდი ენერგია გჭირდება რომ დახარჯოთ და ალბათ შვეიცარიის ნაკრებს გამოყოფდი, ყველა ხაზში ძალიან კაი ფეხბურთელი ყავდა, მაგრამ გასვლით თამაში ჩვენს ძალიან მაგარი თამაში შევთავაზეთ და შეგვიძლია რომ პირველი გოლი გაგვეტანა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სანაკრებო დონეზე, პირველი გოლი ძალიან ბევრ ამას წვითავს. ამ 10 წლიანი გამოცდილების მანძილზე ნაკრებში გულისხმობ, ვინ იყო ყველაზე უფრო მაღალი კლასის მოწინააღმდეგე ნაკრები, ვისთანაც გიფიქრია რომ ნუ აი ეს გუნდი
გუნდი ჩვენზე რაღაც ერთი თავით მაღლა არის. ძალიან მიყვარს, როდესაც ფეხბურთელთან კონტაქტში შედიხარ ბძოლაში და ორთაბძოლაში ხარ. და ესპანეთის ნაკრებთან თითქმის ჩემთვის შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ პირველი თამაში რო ვითამაშე ალონსო ჩავი რო იდგნენ, ნახევარდაცვაში თამაშობდი მაგ თამაშს და მარტო თავის გაყოლებას ვასწრებდი ბურძე და ძალიან რთული იყო ჩემთვის, რომ რა ფეხბურთის მე მინდოდა ის ფეხბურთი რომ მე თამაშა მათ წინააღმდეგ და ეს სწრაფი გადაწყვეტილებები ძალიან მაგარი მაღალი დონის ფეხბურთელებს შეუძლიათ მარტო წამისმიათ ასეთში მოძებნონ სწორი გადაწყვეტილება, რასაც 10-დან 9 ჯერ აკეთებენ ესეთი ფეხბურთელები. არის საქართველოს ნაკრებში თამაში, რომელთანაც განსაკუთრებული ემოციური ბმა გაქვს, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია შენთვის? ალბათ ესპანეთის ნაკრებს რომ მოუგეთ 1-0 ბოლო თამაში იყო სეზონის ჩემთვის, ძალიან კაი სეზონი მქონდა და იმით დავამთავრე რომ ესპანეთს მოუგეთ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში ესპანეთისთვის და ეს არისო ესპანეთი რომელსაც არ უნდა და საქართველოსზე გამარჯვება და ძალიან დიდი ენერგია ჩავდე ალბათ და მთლიანად დაცლილი ვიყავი, ერთება ორი თვე მჭირდებოდა რომ აღდგენა გამიკეთებინა ამ თამაში და გადავიდეთ ერთა ლიგაზე. სულ რამდენიმე თვეში გველოდება საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის მანძილზე ყველაზე მნიშვნელოვანი თამაშები, რასაც ველოდებით ყველა ერთად და ჩვენზე მეტად ველოდებით თქვენ. რა სიტყოდი ბელარუსთან თამაშის წინ და საერთოდ ამ ფორმატს ერთი თამაში პლეიოფში რა პლუსები და მინუსები აქვს? ჩემ კარიერაში იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში აუცილებლად და ამისთვის ვემზადები ძალიან დიდი ხანია, ყოველ დღე არ გავადღე რომ არ ვიფიქრო ამ თამაშზე. ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ ბელარუსის ნაკრები არ არის იოლი მელმოწინააღმდეგე, უყურე რამოდენიმე თამაშს, ფიზიკურად ძლიერი გუნდი, ახალგაზრდები და ძალიან სერიოზულად ემზადებიან ისინიც. ძალიან ადრე მიდიან შეკრებაზე, გავიგეთ ერთი თვით ადრე უკვე გადადიან შეკრებაზე რომ ამ თამაშისთვის მოემზადონ, იმიტომ რომ მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია რა თქმა უნდა და ჩვენ შევქმენით ეს შანსი ფეხბურთელებმა და ამისთვის 100% კი არა, ალბათ ცხოვრების თამაში არის რა, ის 90 წუთი, პირველი 90 წუთი მე ვიტყოდი რომ წაგების უფლება არ გვაქვს და მეორე თამაშიც იგივეს ვიტყოდი, რაც 5 დღეში იქნება მაკედონია კოსოვოს გამარჯვებული, უბრალოდ უფლება არ გვაქვს რომ ფეხი დაგვიჭდეს. მე ძალიან მომწონს რომ ესეთი აპრიორი თავში გაქვს რომ ორ თამაშს თამაშობთ, ეს განწყობა რაღაცა არც უშვებთ რომ მხოლოდ ერთი თამაში. უნდა ვითახო, აი ან თავს უფლება არ უნდა მივცეთ რომ რაღაცა შეგვეშალოს, უკან დავიხიოთ რაღაცაზე, ან არა ამ აქ უკვე ჩვენზეა დამოკიდებული და უნდა გავიდეთ და მოვიკოთ რა. ვერ დავიბრალებ რომ ყველა თამაში მაგ ბელარუსის ნანახი, მაგრამ თითქოს ერთი შეხედვით ახლა აზრს დავიწყებ და მე შეიძლება ან დამეთანხმო, ან არ დამეთანხმო. ჩვენზე შედარებით შეიძლება ძალისმიერი და ოდნა უკეთ ორგანიზებული გუნდი იყოს, თუმცა ტალანტის მხრივ ვფიქრობ, რომ აშკარა უპირატესობა გვაქვს და ჩემი აზრით ჩვენი იარაღი რაც არის ბურთის ფლობა თამაში. ალბათ მინიმუმ 60-65% უნდა გქონდეს რომ მომენტები შევქმნათ. ჩვენი ფეხბურთი არ არის თქვათ ფიზიკური თამაში, ეს უფრო ალბათ მისცემს უპირატესობას ბელარუს. ჩვენ უნდა ვითამაშოთ ფეხბურთი, რაც თვითონ ერთა ლიგაზე ვითამაშეთ, ძალიან ბურთის ყველა ნებისმიერ მოწინააღმდეგეს ბურთის ფლობა ჩვენ უფრო მეტი ქონდა და უფრო მეტი მომენტი შევქმნით და ეს არის ჩვენი თამაში. ალბათ თუნდაც შვეიცარიას რომ ვითამაშეთ, ვცდილობდით რომ ბურთი ჩვენ ქონოდა და ამის შემდეგ გვქნით მომენტებს და ალბათ ჩვენი უპირატესობა არის რაც შეიძლება მეტი ბურთის ქონა. პოტენციურ ფინალში თბილისში მაკედონია გირჩევია თუ კოსოვო? ან თუ არ აქვს მნიშვნელობა შენთვის? საერთოდ არ ვფიქრობ მაგაზე. ბევრი საზრი მსმენია რომ კოსოვოს ძალიან კაი გუნდი ყავს და ბევრს გონია რომ კოსოვო გავა, მაგრამ ჩემი აზრით სახლის თამაში გვაქვს, ამაზე კაი რა შეიძლება იყოს რომ ბოლო 1-90 წუთი იყოს გადამწყვეტი და აისრულო თელმა ქვეყანამაც და მეც ჩემი ოცნება უკვე იქ მაკედონიის ნაკრები იქნება თუ კოსოვოს, ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თანხმდებით რომ გვაქვს ყველაფერი იმისთვის რომ ეს პლეიოფი მოვიგოთ. თუმცა მეორე კუთხით რა სიტყოდი, რა არის მთავარი გამოწვევა ჩვენი ნაკრებისთვის ამ ორ თამაში? მაგალითად ხა ეს პლეიოფური თამაშები არ გვითამაშია ხო, რაღაც გარკვეულწილად ახალი გამოცდილება. ის გულშემატკივარი რომელიც მე-12-ე მოთამაშე უნდა იყოს, ერთი მხრივ დადებითი ფაქტორია, მაგრამ
თან დამატებითი პასუხისგებლობა და ზეწოლაც არის. აი, რას გამოყოფთი თავარ გამოწევად ჩვენი ნაკრებისთვის? პირველ რიგში რასაც ვფიქრობ ხოლმე, როგორ უნდა მოემზადო თამაშისთვის, ის ყველა იყოს ჯამთელად და რამოდენიმე თამაში მაინც კონდეს ნათამაშები ამ თამაშის წინ. მე უფრო ფეხბურთელებზე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ კარგად მომზადებულები, იმიტომ რომ ფეხბურთელები ჩვენ წვიტავთ თამაშის შედეგს. რა თქმა უნდა, გულშემატკივრები არის მარტო პლუსი და ყოველთვის განსაკუთრებულია მახსოვს ესპანეთის ნაკრებთან, როდესაც იყო სავსე სტადიონი 1-0 რომ წავაგეთ ის თამაში, რამხელა როლი ითამაშა გულშემატკივარმა თამაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იგივე გარემოს შევქმნით ბელარუსიასთან და იმიტომ რომ ეს ხანდახან მოწინააღმდეგე გუნდს რთქუნავს, იცით მართლა და ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით, ხო, მარტო ვიყოთ ჯამთელად, ვითამაშოთ თამაშები და მოემზადოთ თამაშისთვის, მეტი არაფერი, ძალიან იოლად. მადლობა გურამ, რომ აქ იყავი საინტერესო ინტერვიუსთვის, გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. გაეცანი ახალ ამბებს Pop Sport-ზე. ვიპოვე Facebook-ზე და გამოყვევი Instagram-ze. popsport.com